Bidzina Sadaris განახევრებული ტარიფები საქართველოს რეგიონებში აქციები გაიმართა. Ქვეყნის მასშტაბით გამოხატულ პროტესტს შეუერთდნენ ქობულეთშიც. Მერიის შენობასთან ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრები შეიკრიბნენ ისინი პროდუქტების გაძვირების პარალელურად. Ქობულეთის მერისა და საკრებულოს თავმჯდომარის ხელფასების გაზრდასაც აკრიტიკებენ. Შეკრებილებმა გააჟღერეს მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლების მოთხოვნაც და სოლიდარობა გამოუცხადეს უკრაინას. Რომ სანამ მუნიციპალიტეტებში და არ მხოლოდ ქობულეთის მუნიციპალიტეტში ასეთ ოჯახებში მაცხოვრებელი ადამიანები გვეყოლება, რომლებსაც არ აქვთ ელემენტარული ჭერი, რომლებსაც არ აქვთ ფანჯარა და აწვიმთ ყოველ გაწვიმებაზე, ყოველ სუძამინდეზე, ასე შემდეგ. ჩვენ უნდა ვიცოდეთ და ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობას მორალური უფლება არ აქვს, თვის ბოლოს ღებულობდნენ 5060 ლარ ხელფას. ნებისმიერ ინფრასტრუქტურულ პროექტში იპარავენ ფულს, ნებისმიერ ინფრასტრუქტურული პროექტიდან იღებენ ატკატებს. Nepotizmit gamotenes saįaro samsakhurebi da biudžetis 40% daakhloebit midis khelpasebshi mati komfortis momsakhurebashi da ase shemde. Chven unda daosvat chekitva. Gvaqqobs ki aseti khelisufleba romelits ara adamianurat emsakhureba adgilobriv mosakhleobasas zogat kartveles. Tkhovet ubralot rom gavzardot khelpaseb mizashetsqonela da tken tu gavt aseti katastrofulot magali khelpasi fizikot archeba biudžetis imis asevda tankhebi ro im adamianebs khondet shesabamisi anazgaureba, khom? Am qolapertan dakavshirebda tkon უგუნებელ ხოს მათ ჩვენი ესე რა ვთქვა შეთავაზება და ამ ყველაფრის მიუხედავად პროტესტის მიუხედავად და იმ ყველაფრის იმ სოციალური ფონის მიუხედავად რაც დღეს ჩვენს ქვეყანაში არის მათი ხელფასების წარმომადგენლობითი ორგანოს ხელფასი არის კატასტროფულად მაღალი სწორედ ამას ვაპროტესტებ ქობულეთში შეკრებილი მოსახლეობა